ეგოიზმი, ეგოიზმი არის თუ არა ეს საკუთარი თავის სიყვარული? Ну, ჯერ თავად სიტყვა, მოდი დავფიქრდეთ, ხო, ეგო ეს არის მე და იზმი ეს უკანსართი ნიშნავს იმას, რომ რაღაცა მიმდინარეობის ერთგულია ადამიანი, არ ვიცი, ფაშიზმი, კომუნიზმი, ლიბერალიზმი და მსგავსი იზმები, ხო? Ано, მე ვარ ჩემი საკუთარი თავის მიმდევარი, მე ვარ ჩემი საკუთარი თავის იდეის ერთგული. შეგვიძლია აი ასეთნაირად გავშიფროთ ეგოიზმი. Და დიახ, ეგოიზმი არის საკუთარი თავის სიყვარული, მაგრამ არსებობს ჯანსაღი ეგოიზმი და არსებობს არაჯანსაღი ეგოიზმი. ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება აი ამ ორ თემასთან. ჯანსაღი და არაჯანსაღი ეგოიზმი რა არის და რით განსხვავდება ერთი მეორისაგან? ველოდები თქვენს მოსაზრებებს ჩატში, გთხოვთ რომ გამიზიაროთ და აქვე შეგახსენებთ, რომ სულ მალე იქნება ჩემი 7-დღიანი მარათონი, შეიყვარე თავი შენი.